Sevilla. Otri da ja se vartvela. Tai srulia du აქ მდგომარეობა დღეს აი ენით აუწერელია რა, იმდენად მძიმეა. პრაქტიკულად 22 ბავში და ეს ყველა მინდა კარგად იცოდეს, არის უსახკაროდ. ხელისუფლების მხრიდან არის სრული იგნორირება. თუკი ვინმე რამე შეხმიანება გაუკეთა ამ საკითხს, იყო მხოლოდ და მხოლოდ გათვლილი იაფასიან პიარზე. და თავარი დღეს ამოცანა ის არის, რომ რეალურად იმათ, ვისაც ეს ევალება და ეს არის ქალაქის ხელმძღვანელობა, მერიის ხელმძღვანელობა, დევნილთა და განსახლების საქმეების ხელმძღვანელობა და ასევე აფხაზეთის მთავრობა. მათი უშუალო მოვალეობაა, რომ სასწრაფოდ დღესვე დაიწყოს ამ ადამიანების პრობლემების გადაჭრა. არანაირი კონკრეტული დაპირება ჩვენ არ მიგვიღია. გუშინ მოვიდნენ, რაღაცა აღწერასავით გაგვიკეთეს, სახელი და გვარები ჩაინიშნეს, თუმცა უკვე რამდენი ხანია ჩვენი სახელი და გვარები იციან, მაგრამ მერე აღარ მოსულან, არაფერი უთქვია და დაგვცინეს იმაზეც, რომ ქრისტიან დემოკრატებმა მოიყვანეს ტრაქტორი და რაღაც არხი გაგვითხარეს. მაგრამ ასეთი პაზუ